Михаил Сааკაშვილი 9 წლიანი მართველობის მონაპოვარს ვერთმობს უკეთესი საქართველოსკენ მიმავალ გზაზე, სადაც სხვა პოლიტიკურ ძალას ადგილი არ აქვს. ახალი გამარჯვებებით პრეზიდენტი ხალხს სამშვიდობოს პირდება, მხოლოდ არ ამბობს რა დროში. სააკაშვილისთვის წინსვლის მთავარი შემაფერხებელი მხოლოდ ოპონენტის დესტრუქციული სწრაფვა არ ასაც, რაც მისი თქმით ქვეყანას ნგრევით ემუქრება. პოლიტიკური მოწინააღმდეგის ეგრეთ წოდებული ავიზრახვების შესაჩერებლად პრეზიდენტი საზოგადოების მხარდაჭერას ითხოვს. ჩვენ უკან წასასვლელი არსად აღარა გვაქვს. საქართველო დააჭარა. იმ მოძრაებს ხო წინ უკეთესი მომავლისკენ როგორ ჩვენ ყველა ერთად დავსახეთ. სახელმწიფო აღმშენებლობაზე მიხეილ სააკაშვილს და მის მთავრობას ერთპიროვნული პასუხისმგებლობის ამბიცია აქვს და ამ პროცესში ოპოზიციური გაერთიანება არ უნდა ჩაერთოს. ამას წინათ ერთი რომელიღაცა ადამიანს მოუკარი თვალს პოლიტიკოს და ესე იწახოდა რომ კი ბევრი ააშენა მთავრობამ, ბევრი გააკეთეს ამ ხალხმა. კავიდან ეხა და ეხა ჩვენი მოსვლის დროც არის. მეტი საქმე არა მაქვს, რომ ჩვენი აღშენებული ქვეყანა თქვენ გადაგაბარავოთ და განგრევიოთ. იმიტომ რომ ყველაფრის დანგრევა ძნელია, მაგრამ ესენი ისეთი სპეციალისტები არიან გრევის. ისეთი ექსპერტები არიან, მაგათ ხელში რომ ჩაუგდო, თუნდაც ჩვენიც 50 საათულია ცათამჯერები, შეიძლება ორ თვეში არაფერი აღარ დარჩეს იქიდან ნურას უკაცრავად. ოპონენტი ძალის შეფასებისას, რომელიც ისევ არ კონკრეტდება მიხეილ სააკაშვილმა კრიტიკულ მომენტებში ნაცად პრაქტიკას მიმართა. პოლიტოლოგებს პრეზიდენტის პოლიტიკური ბრძოლის არსენალში მოწინააღმდეგის დესტრუქციულობის აღნიშნული ტრადიციული ლექსიკა ხელისუფლების დაკარგვის შიშის ნიშნად ეცნოთ. ხელისუფლებაში მოვიდნენ პატარა ბავშვები, რომელსაც ცხოვრებაში მართლა არაფერი არ გაუკეთებიათ. და ეხლა მიიღეს სიტუაცია, სადაც შეუძლია თავის თავს მიაწერონ ბევრი რამ, სამართლიან თუ სამართლოდ, მაგრამ იგრძნონ თავის თავი რაღაცის გამკეთებლად. ამ სიამოვნებას უარსეგენი ვერ იტყვიან. საზოგადოებრივი განწყობის გათვალისწინებით ექსპერტები ხელისუფლების მხრიდან პოლიტიკური ანგარიშვლების ფართომასშტაბიანი კამპანიის დაწყებას არ გამორიცხავენ. საფრთხეს დღევანდელი ხელისუფლებისთვის წარმოადგენს არა კრუმუნჯი და ბრმა მოქალაქე, არამედ ინფორმირებული, დაფიქრებული, განზიჯის უნარიანი გამორჩეველი. ამიტომ საპატიმროები შეიძლება სამწუხაროდ არა მხოლოდ უსულო საგნებით, არამედ იმ ადამიანთა ხარჯზეც, რომლებიც არ იზიარებენ იმ რეალობას, რომელიც უნდა რომ დახატოს ხელისუფლებამ. პრეზიდენტის გუშინდელი რიტორიკა სახელმწიფოებრივი მართვის დემოკრატიული პრინციპებიდან გადაცდომის მორიგ მაგალითად აღიქვეს ეკონომისტებმაც. ძალიან ხშირად ჩვენისთანა ქვეყნებში სიმდიდრე და სიუხვე იქნება არა ხელისუფლების გამო, არამედ მიუხედავად ხელისუფლებისა და ჩვენ შემთხვევაში ზუსტად ამას გვაქვს. საქმე და ცივილიზებულ სამყაროში ხელისუფლება ცვალებადია, ჩანაცვლებადია, ეს არის მთავარი კონცეფცია. ახალი სისხლით ივსება ხელისუფლება და მართველობა. ფსიქოლოგები პრეზიდენტის გაფრთხილების მთავარ სამიზნედ რიგით მოქალაქეებს მიიჩნევენ. თუმცა მათი ვეგანმარტებით საზოგადოების ორიენტირები წინასაარჩევნოდ უკვე განსაზღვრულია და ხელისუფლების მითითებების ჩამოყალიბებულ განწყობებს ვეღარ შეცვლის.